იბა ბატონ, დაპირებისამებრ დამატებით ინფორმაციას მოგასწრით ოქმის შედეგებთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ შემოგდის ოფიციალური ოქმის შედეგები საარჩევნო უბნებიდან და ჩვენთან არის უკვე 1600-ზე მეტი ოქმის მონაცემები შემოსული. ამ მონაცემების თანახმად, ამ ეტაპზე ჩვენი პროცენტული მაჩვენებელი არის 51%. აქვე გვინდა ვთქვათ, რომ ქართულმა უსტებმა მოიგო ყველა ქალაქი და ყველა რაიონი. აბსოლუტურად ყველა ქალაქი და ყველა რაიონი. ეს არის, ასე ვთქვათ, მონაცემები, მყარი მონაცემები, რომლებიც არის წინასწარი, მაგრამ უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ყველა ქალაქი და რაიონი აქვს მოგებული ქართულ ოცნებას, რისთვისაც სამორჩეულოს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მადლობას უხდით. ასევე ვიტყვით, რომ 9 მეტ შემთხვევაში, 15 მაჟორიტარული ოლქია, 9 მეტ შემთხვევაში ჩვენ პირველ ტურში ვიგებთ ყველა შემთხვევაში არჩევნებს. თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ მინიმუმ 12 ოლქში იქნება ჩატარდება, შედგება მეორე ტური. ან 9 მეტში ვიგებთ პირველ ტურში, თუმცა მინიმუმ 12 ოლქში შედგება მეორე ტური, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ 2-3 ოლქის მონაცემებია რეალურად დამატებით დასასუსტებელი. უნდა ითქვას იმ საბოტაჟის მცდელობასთან დაკავშირებით, მცდელობა არ არის უბრალოდ, ეს არის შემდგარი საბოტაჟი, რაც ხორციელდება როგორც საუბნო კომისიების, ასევე საოლქო კომისიების დონეზე, როცა ხელოვნურად ჭიანურდება სამწუხაროდ პროცესი, რაც ხელს უშლის ოქმების ძრულად გადაგზავნა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და შემდეგ ამაზე აპელირებენ უკვე აშკარად სცენარია, ხო, მარტივი სცენარია, ჯერ ჭიმავენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ოქმების გაგზავნას და მერე ამაზე აპელირებენ. თქვენ ახეთ რა სცენა იყო თვითონ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, როდესაც ცესკოს თავმჯდომარე თამარ ჟვანია ატარებდა ბრიფინგს, როგორი საბუტაჟი განხორციელდა მის წინააღმდეგ, ზუსტად იგივე ხდება უბნების და ოლქების დონეზე. თუმცა ამის მიუხედავად ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ყველა საარჩევნო პროცედურა მიუხედავად საბუტაჟისა სათანადოდ იქნება დასრულებული და უკვე დილისთვის იქნება თითქმის სრული მონაცემები წარმოდგენილი ცესკოს ვებგვერდზე, რომელიც ასახავს არჩევნების მონაცემებს. ანუ უნდა სათანადო ვადებში და ეს არის ჩვენი მოწოდებაც, რა თქმა უნდა, ცენტრალური საარჩევნო კომისიისადმი, რომ უკვე დილისთვის იყოს თითქმის სრულად თუ არა თითქმის სრულად ასახული საარჩევნო კომისიების მონაცემები ცესკოს ვებგვერდზე. დისფალანსია ოქმებში უფრო ნაკლები ხალხია მისული, ვიდრე ეს საბოლოოდ ასახულია, ეს რამ გამოიწვია? გაცაბულია სიტუაცია ცენტრში და ოპოზიცია აპროტესტებს ამ ყველაფერს. არა, ოპოზიცია გეტყვით. გეტყვით. რა შეხება? რაც არის სრული აბსურდი, ხო, ყველა მიცით, როგორ ითვლება შედეგები საარჩევნო უბნებში და როგორ ხდება შემდეგ ოქმების შედგენა. ამ ყველაფერს ესწრება 12 კომისიის წევრი, საიდანაც 3 არის ოპოზიციის მიერ დანიშნული და ამ პროცესს ესწრებიან დამკვირვებლები და წარმომადგენლები. შესაბამისად, იქ დგება ოქმი, ეს ოქმი მოდის მერე ცესკოში და იქ არაფრის შეცვლა არ შეუძლია. ყველამ ძალიან კარგად იცის ეს. შესაბამისად, რაც იქნება ასახული ოქმებში, საბოლოო ჯამში იქნება ასახული ცესკოს ოფიციალურ ვებგვერდზეც. არავის არ შეუძლია იქ რაიმე შეცვლა და რაიმეს მანიპულირება, ეს ძალიან კარგად იციან. ბუნებრივია მათ, თუმცა ამის მიუხედავად მოაწყვეს მცირე საბუტაჟი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და შეაწყვეტინეს ბრიფინგი ცესკოს თავმჯდომარეს. რაც შეეხება ბალანსის თემას, ბალანსის პრობლემა უკავშირდება, პრობლემა არ არის უბრალოდ, ეს საკითხი უკავშირდება მხოლოდ სპეცუბნებს. და ამასთან დაკავშირებით ცესკო ალბათ გააკეთებს თავის განმარტებებს, რაც შეეხება სტანდარტულ ოქმებს, იქ არსად ბალანსის საკითხი არ დგას. რაც შეეხება სპეცუბნების სპეციფიკას, ამასთან დაკავშირებით ცესკო გააკეთებს ალბათ განმარტებებს. მაგრამ ეს დისბალანსი იმდენად თვალშისაც ცემია, რომ უკვე სხვა ეჭვებზეა საუბარი, რომ ხდება. ეს არის სპეკულაციები. არა, ეს არის სპეკულაციები. არა, ეს არის სპეკულაცია. ჯერ ერთი, რაც შეეხება სპეცუბნების ოქმებს, მთლიანობაში რო აიღოთ ეს ყველაფერი, იქ არის ასახული ამორჩევლის დაახლოებით 0.1%-ის ხმა.
როგორც შეიძლება ამა რაიმე გავლენა მოხდინოს ყველაფერს რო თავიდავანებო თლიანად არჩევნების არა ათეულობით ოქმია მაგრამ ჯამში ხმების რაოდენობა არის 0.% შესაბამისად ეს არის წმინდა წყლის სპეკულაციები რაც შეეხება ძირითად ოქმებს რომლებიც სტანდარტულად დგება იქ არავითარი ბალანსის პრობლემა არ არის და რაც შეეხება სპეცუბნებს იმ ბალანსთან დაკავშირებით თვითონ ალბათ ცისკო გააკეთებს კომენტარს ეს გაყალბების სისტემა თქვენიაც რამდენად დემოკრატიულად ჩატარდება საჩვენებს ჩვენ რამდენად შეესაბამება ეს მონაცემები რეალობას ეს მონაცემები სრულად შეესაბამება რეალობას კიდევ ერთხელ გამიმერებ რაც ითვლება უბნებზე და ამას ესწრება უამრავი ადამიანი მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლები არასამთავრობო ორგანიზაციები და ასე შემდეგ რაც იქ ითვლება ის მოდის მარტივად ცესკოში და ბუნებრივი აქ ვერავითარი ეჭვი იქნება შეტანილი ანუ რაც არის მიცემული ხმა რაც არის დათვლილი ის არის შემოსული ცესკოში აქ ბუნებრივია ვერ იქნება ვერავითარი კითხვის ნიშანი რაც არის პროცენტები ის არის დათვლილი უბნებზე ყველა სტანდარტებით და ყველა მონაწილეობით ამიტომ სპეკულაციებია ყოველგვარი საუბარი ციფრების ასე თქვა ცვლილებასთან დაკავშირებით უბრალოდ სპეკულაციებია და მეტი არაფერი რაც შეეხება უბნებთან ხმავს და არეულობას თქვენ ახეთ ცესკოში რა ხდებოდა ვინ მოაწყო ხმავრი და არეულობა როგორ მოაწყო ქონდა საფუძველი არ ქონდა საფუძველი იყო ნაცმოძრაობის წარმომადგენელი რომელიც ზუსტად იმ დესტრუქციას ახორციელებდა რომელიც ჩვენ დავანონსეთ რამდენიმე დღით ადრე ეხა რა შეეხება ეხა რა შეეხება გეტყვით ეხა რა შეეხება მოდით ესეთი რაღაცა გავაკეთოთ ყველას მოუწოდოთ სიმშვიდისკენ და ყველას მოუწოდოთ იმისკენ რომ არ განახორციელონ არც საბოტაჟი და არც ხმაური და არც ასე შემდეგ სათანადო და რატომ გამოვიდა რატომ ხდება ეს? იმიტომ რომ ეს არის საბოტაჟი. ხო დავაანონსეთ 3 დღით ადრე, ჩვენ თქვით 3 დღით ადრე, რომ ამას გააკეთებ და რა თქმა უნდა ოპოზიციას სვამას აკეთებენ. აბა მე გადაგედა. აბა მე გადაგედა. რა შეაცხობს? 3 დღესი რა სვამობდით ჩვენ? საბოტაჟზე ხო საუბრობდით? აკეთებენ ამას. პარტივად არის ყველაფერი. ალევა ხაბეიშვილი აი რატო მედიან ცესკოში სასაცილო ხაბაჯვარია შეიძლება ვთქვათ ბრიფინგზე შესაძლოა რაღაც პროცესი დაიწყოს შენობის გარეთ იმიტომ რომ ვიცი ხოლმე მოძიებად რა ხდება ამას აკეთებენ სულ 16-ში 17-ში 18-ში 19-ში ვერ მოიშალეს ეს 12-ში ამას აკეთებდნენ ხელისუფლებაში რო იყვნენ ვერ მოიშალეს და ვერც მოიშლიან მაგრამ ამისთვის აქ არის ხელისუფლება სახელმწიფო და ბუნებრივია საბოტაჟის და დესტრუქციის საშუალებას არავის არ მივცემთ. ყველას მოუწოდებთ სიმშვიდესკენ დაელოდონ დილამდე არჩევნების შედეგებს ნახონ სად იქნება პირველი ტური, სად იქნება მეორე ტური. დაელოდონ ამ ყველაფერს და მოემზადონ მეორე ტურებისთვის, მოემზადონ ასევე მარცხის გაფორმებისთვის. ხო ისინი არიან რაც შეეხება მეორე ტურებს კიდევ ერთხელ გამიმერებ. კიდევ ერთხელ გამიმერებ, იქნება სავარაუდოდ სუმცირე 12 პოლკში. მეორე ტურები ქალაქებში არის უფრო მაღალი ალბათობა მეორე ტურების, თუმცა არის დიდ ქალაქებში მათ შორის. ანუ თბილისში არის უმეტეს შემთხვევაში მეორე ტურები მოსალოდნელი, ასევე სხვა დიდ ქალაქებში, ალბათ ქუთაისში, ბათუმში იქნება მეორე ტურები და არის ასევე 2-3 სხვა მუნიციპალიტეტი, სადაც მეორე ტურები შედგება. ნუ ეს არის მოლოდნელი. და ცესკოს თემა რომ გავავრცელოთ, ამერიკის ელჩი საუბრობდა, მოუწოდებდა ყველა პარტიას, რომ მათ ხელი არ შეუშალონ საკუთარი ქცევით, საარჩევნო ადმინისტრაციის ხმების დათვლაში და მიიღონ შედეგები. როგორც ვფიქრობთ, ეს რაც მოხდა უკვე და რაც შესაძლოა მოხდეს, იქ და რაოდენია რომ დაანონსებულია საარჩევნო კომისიასთან მისვლა. ელით რომ იქნება კაცრი განცხადებები ამ მიმართულებით და განიხილოთ რა რომ ეს არის საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობა. რა თქმა უნდა, რაც ჩვენ ვიხილეთ მაგალითად ცესკოს თავმჯდომარის ბრიფინგზე, რასაც აკეთებდნენ აცმოძრაობის წარმომადგენელი და მეორე წარმომადგენელი ევროპული საქართველოს წევრი, კომისიის წევრი, ეს არ არის ბუნებრივია დასავლური პოლიტიკური კულტურისთვის შესაფერისი საქციელი და ბუნებრივია ამას მოყვება კაცრი რეაქცია ჩვენი პარტნიორების მხრიდან და ასევე ჩვენი მხრიდანაც. ბუნებრივია შეფასების გარეშე ასეთი უკულტურო საქციელი არ უნდა დარჩეს და ასევე არ უნდა დარჩეს შეფასების გარეშე არავითარი დესტრუქცია. ბუნებრივია და კაცრი შეფასება იქნება ამ ყველაფერს. მათ შორის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. ახლა ამ ეტაპზე 1600 ოქმე. ეს გამოაცხადა 54. დიახ. გამოდის რომ ჩვენ უფრო მეტი მონაცემი გვაქვს დაუშავებული ადგილები და ვიდრე ეს ადგილი.
კი, ანუ ჩვენ დამატებითით ამ მუშაობას ცესკოსგან განსხვავებით არ ჭირდება. შესაბამისად, ჩვენ როდესაც შემოგვდის ოქმი, მარტივად შეგვიძლია მონაცემების გამოცხადება და ამ შემთხვევაში წარმოდგენილია ოქმები, ამ შემთხვევაში უფრო მეტად არის დაბალანსებული ეს ოქმები, კერძოდ იგულისხმება რა, რომ არის წარმოდგენილი როგორც რეგიონების მუნიციპალიტეტები, ასევე ქალაქები და შესაბამისად ეს ბუნებრივია ბალანს ფლიანობაში ცვლის. აქედან გამომდინარე, ჩვენი მონაცემები უფრო მეტად არის ახლოს რეალობასთან, რაც საბოლოო ჯამში დადგება ხვალ დილისთვის დავლოდოთ საბოლოო მონაცემს. დიახ. ბატონო ერაკლე, ფაცმის ოლქში არის უბანი, რომელიც არ არის ეცუბანი და ესეთი დისბალანსი არის ძალიან თვალშისაცემი, უფრო ნაკლები ამომრჩეველია მისული საბოლოოდ, უფრო მეტი ხმა არის დაფიქსირებული. ამ ასეთ შემთხვევაზე გეკითხეთ, რა ხდება? ხო, არის კონკრეტული შემთხვევა თუ არის? კიდევ ერთხელ გამიმერებ, ნახეთ, როდესაც ხდება ხმების დათვლა, ამ პროცესს ესწრება 12 კომისიის წევრი, საიდანაც 3 არის ოპოზიციის მიერ დანიშნული და ესწრებიან ასევე დამკვირვებლები და წარმომადგენლები, რომლებიც კიდევ უფრო მრავლად არიან საარჩევნო კომისიაში. იქ რანაირად უნდა შეიცვალოს რამე? მარტივად არის აქ ყველაფერი და აქედან გამომდინარე, თუ რამეს განმარტება ჭირდება, ალბათ საარჩევნო ადმინისტრაცია განმარტავს ამ ყველაფერს. ალბათ.